არის აქტიური მომხრე და ლობისტი ამ სანქციების გამკაცრების იაგო გისმენ. გამარჯობათ. დიანა, თქვენ გაიგეთ, გიგი წერეთლის პარტია ემხრობა თუ არა ამ კანონ პროექტს? მე ვერ გავიგე უბრალოდ და მე მგონი რომ საინტერესოა. გიგი პირადად ემხრობა კანონ პროექტს და აპირებს მეორე მესამე მოსმენის დროს, მე ასე გავიგე, რაღაც ცვლილებების ინიცირებას, რომ ძალიან მკაცრი არ იყოს და რაღაც გონივრული ბატები არ არის. მე მოდი დავიწყებ იქიდან გამომდინარე, რომ გიგი ბატონმა გიგიმ რაც ბძანა სასტუმროებთან დაკავშირებით ნორმა, ეს ნორმა დევს კანონ პროექტში. მე მგონია რომ როდესაც ხარს უჭერს ან არ უჭერს, როცა კანონ პროექტზე ლაპარაკობთ, მინიმუმ წაკითხული და მქონდეს, ხო ეს კანონ პროექტი რაზე არის ლაპარაკი? 50% ნომრების შტასტურებს 20% დავიკითხე მე, ასე მახსოვს. კი, კი, 20% შეუძლია კონდეს, ანუ კონკრეტულად რა არის პოზიცია უბრალოდ ეს არმესმის? პარტიის ერთი წევრი ემხრობა, მეორე წევრი არ ემხრობა. ზუსტად ეგ არის ჩვენი პრობლემა, რომ სინამდვილეში ქართულ პოლიტიკოსებს და იმ პოლიტიკოსებს დაახოვით, რომელსაც ახლა ჩვენ ცოტა ხნის წინ ხედავდით, ფეხებზე კიდიათ სინამდვილეში სიგარეტი იქნება თუ არა აკრძალული. აქ საუბარი არის იმაზე, რომ აქ აინტერესებთ უბრალოდ ქართველი ხალხის გულის მოგება, რომელი უფრო გაუხარდება ქართულ ხალხს. სიგარეტის მოწევა თუ არანაირი პრინციპი აქ არ არის, რომ რაღაცა მართლა ღელავდეს ბატონი გიგი და თქვენ იმიტომ გინდათ რომ ესეთი სანქციები არ იყოს, რომ ქართულ ხალხს ასე გაუხარდება? არა, ჩვენ მე მგონი უნდა აუხსნათ ქართულ ხალხს სინამდვილეში რა შეასაქმნე. ქართულ ხალხი არის მოქალაქეებს, რა უნდა აუხსნათ თქვენ? კი, მე რა უნდა აუხსნათ, დავიწყოთ აქედან. მოდით გავიაზროთ საკითხი, პრინციპულად გავიაზროთ საკითხი, რაზე არის საუბარი. გასაგებია რომ სიგარეტი რომ ჯანმრთელობისთვის კარგი არ არის, ვიცით ყველამ და ეს საუბარი მე მგონი არავის არ ჭირდება ყველასგან, ეს მოგვისმენია, ყველას მოგვისმენია მილიონჯერ. საუბარი არის რაზე? მიუხედავად იმისა რომ სიგარეტი არის მავნებელი ადამიანის ორგანიზმისთვის, ადამიანების დიდი ნაწილი სიგარეტს მაინც ეწევა. ახლა საუბარი არის რაზე? რომ ერთი ადამიანი რომელიც გადაწყვიტა კონდეს გარკვეული ტიპის დაწესებულება, ამ დაწესებულების გასახსნელად მან საბანკო დაწესებულებაში ისესხა ფული ან თავის დანაზოგი დახარჯა, ააწყო ბიზნესი ისე რომ გააკეთოს გარკვეული ტიპის სასმელი პირობითა და რამე გააკეთოს საკუთარი ბიზნესი. ამ საკუთარი ბიზნესისთვის მას სჭირდება რომ მის კაფეში დადიოდნენ წევლებიც და არამწევლებიც ან მარტო წევლები. ყოველ შემთხვევაში თვითონ განსაზღვრავს თუ ვინ უნდა იაროს მის კაფეში. და დაგეგმა ბიზნეს, გეგმა თავის. ჩვენ ვინც ამ კაფეში შევდივართ, წინასწარ ვიცით რომ იქ დაგხვდება სიგარეტის ყვავილი, რომელსაც ეწევა სხვა ადამიანები ან რაღაც, ჩვენც დავამატებთ ამ ყვავილს ჩვენ მიერ მოწეულ სიგარეტს. ყველანი ამ პროცესის მონაწილეები, მეც პირობითად კაფეში მოსიარულე სხვა ადამიანებით, ამ კაფეს მესაკუთრეც, თანხდებით იმაზე რომ აი ასეთი ტიპის კაფე გვინდა. გვინდა რომ მოუწიოთ. საქართველოს კანონმდებლობა გვეუბნება რომ მოწევა ზოგადად აკრძალული არ არის. თქვენ შეგიძლიათ საკუთარ თავს, რა ვიცი, ზიანი მიაყენოთ პირობითად და რაღაცე მოწიოთ სიგარეტე. სიგარეტის მოწევა ზოგადად არ იკრძალება ქვეყანაში. ამ რეგულირების დროს მოდის სახელმწიფო და მოდიან ადამიანები, რომლებიც ჩვენ გველაპარაკებიან, რომ იცით რა, თქვენ არ უნდა მოწიოთ ისეთ ადგილებში, სადაც მესაკუთრე. იაგო, ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც ამ ზაფხულს ვიყავი ტრენინგზე ორი კვირით, არამხოლოდ კაფეებში და ბარებში, არამედ ღია კაფეებში და ბარებშიც კი არ გაქვს უფლება და ტროტუარზე ეწევა მთელი ვთქვათ მოსახლეობა და იქ ჩასული სტუმარი ვინც ეწევა? ანუ თქვენ ფიქრობთ რომ ასეთი მკაცრი კანონმდებლობის გამო იქ ბარებში და რესტორნებში აღარ დადიან მათ შორის წევლები? დიანა, მე არასოდეს არ მესმის არგუმენტების, როდესაც მეუბნებიან რომ უცხოეთში არის ასე და ევროპაში არის ასე. ევროპაში 20-იან წლებიდან მოყოლებული 70-იან წლების ბოლომდე იყო ქვეყნები სადაც ფაშიზმიც არსებობდა. რა გავაკეთოთ ახლა და ფაშიზმი იყო ტრენდი როგორც ასე. კარგი, გიორგი მოუსმინოთ, მაშინ თუ ექნება კონტრარგუმენტები. ანუ რაზეც საუბრობ, მე მჭირდება სხვა არგუმენტი, რომელიც მეტყვის, რომ მესაკუთრესთან შეთანხმებით, რატომ არ შემიძლია მოწევა? როდესაც მოწევა შემიძლია ვიღაცის ბინაში, სახლში, ჩემსაში ან სხვისაში, რატომ არ შეიძლება? რითი განსხვავდება საკუთრების თვალსაზრისით კაფე და სახლი? კაფეშიც და სახლშიც მოდიან ადამიანები. იაგო, მადლობა, თქვენ დაგიბრუნდებით, ბატონ გიორგის მოუსმინოთ, რითი განსხვავდება? მოკეთ, კერძო, ჩემს ბინაში მოწევის უფლებას თუ მაძლევენ, რატომ არ მაძლევენ? მაგალითად, იაგო კაფეში წარმოვიდგინოთ ჰიპოთეტურად რომ საკუთრება აქვს იმ კაფეში მოწევის უფლებას და ეს ბიზნეს დააზარალებს თუ არა? ჩვენ დისკურს ძალიან ასე რომ ვთქვათ, მე სიტყვას ვერ ვიტყვი რომ არასწორად მიყვებით, მაგრამ გეტყვით ერთ მთავარ მნიშვნელოვან ნაწილს, რაზეც არავინ არ საუბრობს.
ეს არის ათეულ ათასობით ჩვენი თანამოქალაქე, რომელიც ამ ბიზნესშია დასაქმებული. Მე მოგიყვანთ ერთ მტკიცებულებას და მაგალითს, ჯონ ჰოპკინსის უნივერსიტეტის ალბათ სამეცნიერო სიმძლავრეებში არავის არ შეეპარება ეჭვი. ჩვენ თბილისში 10 რესტორანსა და ბარში რამოდენიმე წლის უკან ჩავატარეთ კვლევა ჰოპკინსის უნივერსიტეტთან ერთობლივად და გამოვიკვლიეთ იქ დასაქმებული ადამიანების თმა. თმაში პასიური მოწევის შედეგად კონცენტრირდება ნიკოტინი და სპექტრული ანალიზით ლაბორატორიულად დგინდება თქვა დღის განმავლობაში ჩასუნთქული ჰაერის მასიდან რამდენი მომშხავნელი ნივთიერება და ნიკოტინი ჩაისუნთქა ადამიანმა, რომელიც იძულებულია, განა იმიტომ რომ ეწევა თუ არ ეწევა, იძულებულია ზუსტად იმ სახელმწიფოს უმოქმედობის და უნარობის გამო ის უნდოდა ეს ჰაერი და ადრეულ ასაკში მიიღო სერიოზული ჯანმრთელობითი პრობლემები და ასევე დაიზიანოს კი არა მოისწრაფოს სიცოცხლე. შესაბამისად ის იძულებულია განამისინება ადამიანის სურვილია რომ ასე იქცეოდეს, ხო? ამ შემთხვევაში სახელმწიფოს პირდაპირ აქვს კონსტიტუციურად ვალდებულება 37 მუხს გაგახსენებთ იგივე და არ არსებობს ასევე არსებობს თქვათ უფლება სიცოცხლეზე და ჯანმრთელობაზე და არ არსებობს არანაირი უფლება. ანუ გიორგი, თქვენ ფიქრობთ რომ ჯანმრთელობის თემა უნდა იყოს საკანონმდებლო და მივდივარ ახლა კონკრეტულ ბიზნესთან დაკავშირებით. ახლა იგივე სარესტორანო ბიზნეს რაც შეეხება. ჩვენ ასევე გვქონდა 500-მდე რესტორანთან და ბართან ურთიერთობა. კვლევა და გამოიკვეთა რომ განსაკუთრებით საშუალო და წვრილი მეწარმეებისთვის მიუღებელია თქო და გარკვეული ნახევარი ზომები რაც ითვალისწინებს გამიჯნას, ითვალისწინებს იგივე სავენტილაციო სისტემების მოწყობას, იმიტომ რომ საკმაოდ ხარჭდევადია და მათი ფინანსური ანუ ეს ახალ ესე ვთქვათ ეტაპობრივი გადასვლა მათ უფრო ფინანსურად დააზარალებს, ბურჩევნიან საერთოდ აიკრძალოს. ეტაპობრივში რა თქმა უნდა ვართ ახლა იგივე დღეს მოქმედი კანონმდებლობით ნახევარი დარბაზი უნდა ეკუთვნოდეს მაქსიმუმ ასე ვთქვათ მინიმუმ 50 10% არამწევლებს, მაგრამ ამ ნორმას ფაქტიურად ძალიან დიდი ნაწილი არიცავს და რატო არიცავს ამაზეც გესაუბრებით მე, იმიტომ რომ 2004 წელს ადმინისტრაციულ სამართა დარღვევათა კოდექსში მოხდა ზუსტად ის ცვლილების შეტანა, რომელმაც ფაქტიურად აღუსრულებელი გახადა ფაქტიურად ყველა ნორმა, რაც მოქმედებდა მაშინ და მერეც მიემატა. ეს გახლავთ ის, რომ ნებისმიერი სამართალ დარღვევა არის სასამართლო განსჯადი და წარმოიდგინეთ თქვენ ხუთლარიანი ჯარიმით რომ დააჯარიმოთ თქვათ ფიზიკური პირი, სასამართლო ესე ვთქვათ გადაწყვეტილება არის ამისთვის მნიშვნელოვანი და უნდა ეც ანუ ადმინისტრაციულ დაკავება უნდა განახორციელო პირის, იგივე სამაშუტკო ტაქსი თუ თქვა იგივე მძღოლი ეწევა, უნდა გააჩეროს პატრულმა ეს მანქანა, ჩამოსხას მგზავრები, აიყვანოს ეს მძღოლი, წაიყვანოს ასე რომ თქვა ადმინისტრაციულ სასამართლოში და ელოდას ადმინისტრაციულ მოსამართლეს, ადმინისტრაციულ მოსამართლე მიიღებს გადაწყვეტილებას ალბათ როცა იქნება და მერე მიექცევა აღსრულებაზე. ანუ ეს ნორმები ფაქტურად აღსრულების თვალსაზრისით ზუსტად ამ მექანიზმის გამო იყო რეალურად შეფერხებული. ეხლა რაც შეეხება კერძო ბიზნესს, რომ ვიღაცა ესე ვთქვათ კრედიტი აიღო, შექმნა ბიზნესი, ეს ბიზნესი როცა კეთდება, ის გარკვეული რეგულაციების ქვეშ არ ექცევა თავიდანვე. ვთქვათ იგივე კაფეა თუ რესტორანი, სანიტარულ-ჰიგიენური ნორმები არ უნდა დაიცვას, საკვების მომზადების უსაფრთხოების ნორმები არ ეხება მას, მასე არ ვრცელდება სხვა რეგულაციები. ასე არის ერთ-ერთი ვთქვათ იგივე თამბაქოს მოხმარება, რომელსაც როგორც გითხარით, განსაკუთრებული ზიანი ანუ აქვს იქ დასაქმებული პირობები, მე მინდა ბატონი იაკო ამბობდა რომ ეს არის წამების ტოლფასი მდგომარეობა, რასიც ეს დასაქმებულები არიან დღეს და ეს ხალხი წლების განმავლობაში ითხოვს რომ მათზე იზრუნოს სახელმწიფომ და მიიღოს გადაწყვეტილება, ჯანსაღი გადაწყვეტილება და მართლა კონსტიტუციური უფლება იყოს განხორციელებული, ამაზეა საუბარი. კარგით, მე მაინტერესებს ანალოგები როგორია ევროპული, იმიტომ რომ იაგო კი ამბობდა რომ ახლა ის რომ სადღაც ასე ხდება ეს არ არისო ჩემთვის დიდი არგუმენტიო, სადღაც ფაშიზმიც კი იყო დღესღაცო, მაგრამ იქნებ თქვათ როგორია მსოფლიო ტენდენციები, იმიტომ რომ ჩვენ ფილმებზე ვლაპარაკობდი და სხვათა შორის ფაშისტთან დაკავშირებით ძველი ამერიკული ფილმები, სადაც ტელეწამყვანები, როცა აი ჟურნალისტიკას ეხება, სიგარეტს აბოლებდნენ პირდაპირ ეთერში და ისე მიხავდათ გადაცემები, ანუ ასეთი ფილმებიც კი იყო და ასეთი ტენდენციებიც დღეს საერთოდ შეცვლილია ეს ვითარება. რატომ ხდებოდა? ალბათ თქვენს ლოგიკა ძალიან კარგად გქათ განვითარებული, ინდუსტრია საკმაოდ სერიოზულ თანხებს იხდიდა ამაში და იქამდე ექიმები უწევდნენ პოპულარიზაციას და კლიპებში ექიმები გამოდიოდნენ სიგარეტით ესე რომ ვთქვათ საჯაროთ და ასე შემდგომ. ანუ ეს ყველა ფერი წარსულს ჩაბარდა, იქიდან გამომდინარე რომ წლების განმავლობაში ტკიცებულებები დაგროვდა
პირველი მტკიცებულება მოგეხსენებათ 1964 წელს გამოქვეყნდა ამერიკის მთავარი ექიმის მიერ და პირველად ესე ვთქვათ მოხდა დადასტურება იმისა, რომ თამბაქოს გავლენა ჰქონდა ესე ვთქვათ ფილტვის კიბოსთან დაკავშირებით და 90%-იანი იყო ზუსტად რისკი. შემდგომ მოხდა გულსის ახტა დაავადებებზე, ფილტვებზე, სხვა ორგანოებზე, სასუნთქ სისტემებზე და ასე შემდგომ და წლების განმავლობაში ზუსტად ამ მონაცემებზე დაყრდნობით მოხდა ის, რომ დაიწყეს რეგულაცია ამ სფეროსი. აქ ერთმა გამოსვლელმა თქვა კიდევაც, რომ აი საინფორმაციო საგანმანათლებლო რა თქმა უნდა აქციები და ღონისძიებები მნიშვნელოვანია, მაგრამ როდესაც საქმე ეხება უკვე ზრდასრულ ადამიანს და კიდე არის აპელირება, რომ ეს არის ჩვენი არჩევანი და ასე შემდგომ 90% ადამიანების მოწევას იწყებენ არასრულწლოვანების პერიოდში, როდესაც მათ არ აქვთ გაცნობიერებული და დამოკიდებული ხდებიან ამ ნარკოტიკზე, როგორიც არის ნიკოტინი და ნიკოტინი მინდა გითხრათ ჰეროინის და კოკაინის დონის დამოკიდებულებას იწვევს და იმდენი ისეთი ძლიერი დამოკიდებულებას, რომ ფაქტიურად ადამიანს რეალურად აღარ ძალუც ხოლმე და იაკოს მოусმინოთ თქვენი არგუმენტები მისთვის რამდენად გასაგები იყო, როცა ბიზნესზეა საუბარი. იაგო, თქვენ გიორგის არგუმენტებმა დამატებით დაგარწმუნა თუ არა ამ კანონმდებლობის აუცილებლობაში, ამ კანონ პროექტის აუცილებლობაში? არა, ნუ გიორგის არგუმენტები ჩემთვის გასაგებია. ხა ბატონ გიორგი წარმოადგენს იმ ორგანიზაციას, რომელიც ფულს იღებს იმაში, რომ ასეთი რაღაცები ილაპარაკოს. ანუ თუ სიგარეტი და ასეთი რაღაცები გამოცხადდება, ანუ რეგულირებები ამ საქმეში აღარ იქნება და ადამიანები თვითონ გადაწყვეტენ რა უყონ საკუთარ ჯანმრთელობას, ბატონ გიორგის ორგანიზაცია უბრალოდ არ იარსებებს და ბატონ გიორგი დაკავდება სხვა საქმით. ამიტომ გასაგებია პოზიცია, ბუნებრივია, ხა ადამიანი მომზადებულია და ლაპარაკობს იმას, რა არგუმენტები ზოგადად სოფლიოში ამასთან დაკავშირებით არსებობს, თავისთავად ხადია. უბრალოდ ყველა ამ არგუმენტის მიმართ არსებობს კონტრარგუმენტი გაცილებით უფრო ძლიერი და ამაზე აუცი თავისუფალი სამყარო, თავისუფალი ადამიანები შეთანხმებულები არიან. მაგალითად ის, რომ ჩვენ ვიცავთ მომსახურე პერსონალის უფლებებს კაფეებში და ბარებში, არის აბსურდი. რატომ? გაცილებით უფრო უარეს მდგომარეობაში ადამიანები არიან, სხვა სამუშაოში, მაღაროში მუშაობენ, სოფელში, ყანაში მუშაობენ და გაცილებით უფრო მძიმე სამუშაოს ასრულებენ, ვიდრე სიგარეტის ბოლის შეყნოს ვარი სამუშაო ადგილას. ეს სამუშაო მათ ხო ძალით არ არავის არ მიუცია მათთვის. ანუ ისინი ხო მონები არ არიან? ისინი არიან თავისუფალი ადამიანები, რომლებმაც განსაზღვრეს თავის სამუშაო პირობები. როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ ადამიანებს აქვთ უფლება იარონ კაფეებში, სადაც ეწევიან ან სადაც არ ეწევიან, ნიშნავს იმასაც, რომ ადამიანებს შეუძლიათ იმუშაონ ისეთ კაფეებში, რომლებიც სადაც მოწევა ნებადართულიან, მოწევა ნებადართული არ არის. ამიტომ ეს არგუმენტი ზოგადად დიდი ხანია ყავლგადასულია თავისუფალი სამყაროსთვის. ეს არგუმენტი ვიცით, რომ არის რაღაცა ისეთი სოციალისტური კუთხი და არგუმენტი ღრმად მემარცხენე კუთხიდან, რომელიც ამბობს, რომ რომელიც თითქოს ზრუნავს რაღაცა გარკვეული მუშა მოსამსახურების ბედზე, მაგრამ სინამდვილეში საერთოდ არ ფიქრობს იმაზე, რომ დაიხუროს ეს კაფე ამ რეგულირების გამო, ეს ადამიანები სულ სამსახუროდ დარჩებიან და ამავდროულად არაფასებს ადამიანის არჩევანის თავისუფლებას, რომ ეს ყველაფერი ამ ადამიანებმა აირჩიეს. თქვენი პოზიციები და ნუ აქედან გამომდინარე, მე მგონია, რომ ამ მსჯელობას რაღაცა დიდი მნიშვნელობა მე მგონი არ უნდა მივანიჭოთ. ყველა ვიცი ჩვენ ნამდვილეში, რომ სიგარეტი არ არის მარგებელი ადამიანის ჯანმრთელობის. აქ არის საუბარი იმაზე, რომ მეტი თავისუფლება ცუდია თუ კარგი. არიან ადამიანები, რომლებიც მეტი თავისუფლების მოხრეხა. დიანა, ბოდიში ერთ წამე დავამატებ იმას, რომ ჯანმრთელობის ზრუნვა სახელმწიფოს თავზე აღება არის ასევე აბსურდი. მე შემიძლია აქედან გავიდე და რომელიღაც რესტორანში, თქვა მაკდონალდსში შევჭამო 10 ჰამბურგერი, რომელიც უფრო უარეს იქნება ადამიანის ჯანმრთელობის და დავიღო 20 ლარი. მაგრამ როცა თქვენ მომაბოლებთ, თქვა სახეში, არა, თქვენ თუ არ გინდათ, თქვენ თუ გინდათ 15 ჭამეთ ჰამბურგერი და თუ გინდათ 20. აქ ორი არგუმენტია, ერთი გარეპირების, ანუ მესამპირების დაცვის არგუმენტი და ერთი ის, რომ ადამიანის ჯანმრთელობისთვის მავნებელია. და რა შეეხება იმას, მაგ მარტივია, თქვენ გაქვთ არჩევანი, წახვიდეთ სხვა ადგილას, სადაც კარგი უნდა დაგემშვიდობოთ იაგო, იმიტომ რომ ძალიან ცოტა დრო გვაქვს და აკაკი ზოიძე გველოდება, ის პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარეა. მადლობა იაგო ხვიჭიას, მადლობა გიორგი ბახტურიძეს, რომელიც ჩვენი სტუმარი იყო. სამწუხაროა, რომ ასე ვთქვათ, არ მეძლევა საშუალება კომენტარი გავაკეთო. უპასუხეთ, აი სულ ერთი წუთის მოცემა შეგვიძლია. როგორც ჩანს, ბატონი თავისუფლების, ასე ვთქვათ, ჯერ ერთი ცნებაში ვერ ერკვევა ბოლომდე და როდესაც თავისუფლებაზე ვსაუბრობთ და სხვა ადამიანს ვეხებით, რა თქმა უნდა, თქვენ გაქვთ თქვენი თავის თვითკვლელობის და მოკვლინების უფლება, მაგრამ თქვენ არა გაქვთ სხვისი მოკვლის უფლება. და ვისკო ალბათ. თქვენი კვამლით მე თქვენ პირადად თქვენ თუ ეთანხმებით ამას, ჩემს კვამს თქვენ თუ ეთანხმებით და მოდიხართ ამაზე, არის ბევრია იძულებული, ყველა აღნიშნავს, რომ ისინი იძულებული არიან ზუსტად იმის გამო, რომ არ არის რე. თუ შეიძლება მაცადეთ. არა, ნუ რესტორნებში, ერთი წუთი რესტორნებში და ბარებში. აი, სტუმარები ვიღაცა შედიან და ასე შემდგომ. დიახ,
მათ ლევც საშუალებას რომ ესე რა თქვა მოახერხა არგუმენტია. კარგი, თქვენ შეგეძოთ გედის გედის უსიათებმა მეორე მე გაგეცით კიდევაც პასუხი რომ ადრეული ასაკიდან ხდება ამ ნარკოდამოკიდებულების ჩამოყალიბება და თავისუფლებაზე შეიძლება ლაპარაკი ფაქტიურად ზედმეტია ხოლმე. დიდი მადლობა. უნდა დაგემშვიდობოთ. აუცილებლად უნდა აიკრძალოს და აიკრძალება კიდევაც 2050 წლისათვის მე და თქვენ ალბათ მოვესწრებით ამ პერიოდს რომ საერთოდ არ მოხდება ხდება თამბაქო საქართველოსში. გასაგებია. დიდი მადლობა გიორგი ბახტულიძეს, იაგო ხვიჩიას, რეკლამის შემდეგ აკაკი ზოიძესთან ერთად დავბრუნდებით.